Tanaka, I mean, it was a Michelin document, a Hamilton's Mozart, it cartomotsnebum rapas his people. Italian Mishnovani got a spot in the bike now, Bushin, Mirabulim in Dam, Kidavert Hell, Gamu Mogum, Bushin Kondamas and Dakoshi with Kansa de Vagate with Kidavert Hell, Matlovagado Hadochu and Strategy with Partner Reps, Chartulobashi, Zalian Didish Roma, Hocha de Bulli Rom, S. Shetahmeba, Mitsa Uliho, for compromise, Italian Mishnovani as Ogadat Politikashi. Da, am Helmut Zeritam, Shetahmebit, Gai Marjua, Chuenma Kuepanam, Gai Marjua, Democratiam. Ქვეყნის განვითარებამ, რაც ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, ის პრობლემები რაც არსებობს ქვეყანაში, ის გამოწვევები რაც არსებობს, ძალიან სწრაფად იქნება დაძლეული და ყველაფერი უნდა გაკეთდეს. ბატონო, 20-ების პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში რაც მეგობრებო, ამ კითხვაზე ჩავკითხები. 20-ების პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში არის ამ ხელმოწერით. პასუხისმგებლობას რაც შეეხება მართველი პარტია ყოველთვის ამბობდა და გამოხატავდა მზადყოფნას მოლაპარაკებებში, მონაწილეობის მიღებაზე, გამოხატავდა მზადყოფნას კომპრომისზე წასულიყო, გამოხატავდა მზადყოფნას რომ გარკვეული შეთანხმება მომხდარიყო და საბოლოოდ კიდევ ერთხელ მეორებ ეს შეთანხმება მოხდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. არსებობს პოლიტიკოსები, პოლიტიკური პარტიები, ვინც ამ შეთანხმებით შევლენ პარლამენტში, პარლამენტში გააგრძელებენ მუშაობას, პარლამენტში გაგრძელდება პოლემიკა, დებატები და ასე შემდეგ, რაც ვფიქრობ, მნიშვნელოვანია ყველა განვითარებადი და განვითარებული დემოკრატიული ქვეყნისთვის. ამ დოკუმენტზე ხელი ვინც მოაწერა ან არ მოაწერა, რა გამოჩნდა ამით რა? Ну, ამით საზოგადოებამ კიდევ ერთხელ დაინახა ეს პოლიტიკური ძალები, თუ ვის აქვს სურვილი ქვეყანაში იყოს დესტრუქცია, იყოს დესტაბილიზაცია, მაგრამ საბედნიეროდ არსებობს ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, პოლიტიკური ლიდერი, ვისაც აქვს იმის სურვილი, რომ ქვეყანაში იყოს შიმშვიდე და მოხდეს ქვეყნის დემოკრატიული განვითარება. Იყოს ჩართულობა, იყოს როგორც საუბრის დასაწყისში გითხარით პოლემიკა, დებატები სხვადასხვა საკითხებზე, ცხადია ყოველას ერთნაირი მოსაზრება ვერ ექნება სხვადასხვა თემებზე, შესაბამისად პოლიტიკური პოლემიკა და დებატები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო, ეს შეგაჟავა და ფორმების ანუ იყავით ჩართული გუშინ და შეთანხმების პროცესში. გუშინ და შეთანხმების გაფორმებაში ჩვენი მხრიდან იყო წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, შინაარსზე თუ რა უნდა ყოფილიყო და როგორ უნდა იყო, რა თქმა უნდა, ინფორმაცია ქონდა გუნდის ყველა წევრზე. გვინდა კითხოთ, აპირებთ თუ არა რომ ისე ვიყოთ მერობის კანდიდატი და ხომ არ უერთდებით შემთხვევით გიორგი გახარიას გუნდს? Мне მგონია რომ კახკალაძეს არაფერი არჩევს, ვინმეს გუნჩი ვიხილოთ. საამისო არაფერი არჩევს კახკალაძეს. რაც შეეხება მერობას, მე რამდენიმე დღის წინ, როდესაც ჩვენ მქონდა შეხვედრა ამასთან დაკავშირებით, ვისაუბრე და ცლად გავაკეთე განმარტებები ჯერ ადრეას საუბარი იმაზე, თუ ვინ უნდა იყოს მერობის კანდიდატები მთელი ქვეყნის მასშტაბით. როდესაც ამის დრო მოვა, აი პირობას გაძლევთ, პირველი გაიგებთ ჩემგან და პარტიის თავმჯდომარისგან, თუ ვინ იქნება ჩვენი კანდიდატები მერობის და ასევე საკრებულოს მიმართულებით მთელი ქვეყნის მასშტაბით. იმ შემთხვევაში თუ თქვენ იქნებით მართველი გუნდის სახე იქნებით ან მართველი გუნდი წარმოადგენთ ამ შემთხვევაში? კიდევ ერთხელ მიმეორებ, როდესაც ამის დრო მოვა, ჯერ ადრეა, ხო, არჩევნები არის შემოდგომაზე, შესაბამისად კანდიდატების წარდგენა ხდება ერთი თვით, თვენახევრით ადრე. ამიტომ ჯერ თავ შევიკავებდი ამაზე საუბრისგან, თქვენ როგორც ხედავთ, არც ოპოზიცია საუბრობს ამაზე და რატო ნერვიულობთ თქვენ იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ იქნება ჩვენი გუნდიდან წარმოდგენილი, ნუ გაუგებარია ჩემთვის. გიხსნით, რომ ამაზე ადრეა საუბარი, როდესაც მოვა ამის დრო, როგორც არის ეს კანონმდებლობით განსაზღვრული, აი პირობას გაძლევთ, პირველები იქნებით თქვენ, ვინც გაიგებთ ამას. ველიასთან დაკავშირებით უნდა თქვით, არის თუ არა მართველი გუნდის მხრიდან აღიარება ამ ხელმოწერით, რომ რურუა და ნიკამელი არიან პოლიტპატიმრები და ზოგადად ამ თემაზე რაღაცა. საქართველოს პოლიტპატიმრები არ ყავს, ეს იყო შეთანხმების ნაწილი, მელიას დღესვე შეუძლია დატოვოს ციხე, უნდა გადაიხადოს გირაოდ, გირაოს დატოვების შემთხვევაში დღესვე ის იქნება გამოსული გარეთ. რაც შეეხება რურას, ამასთან დაკავშირებით პრეზიდენტმა გააკეთა განმარტებები და ჩვენი მხრიდანაც იყო გაძლიერებული. ეთანხმები თქვენ ის ამ განმარტებებს? მე ვეთანხმები იმას, რომ მოხდა შეთანხმება, რა ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ყოველთვის თუ ნახავთ ჩემს განცხადებებს, მივესალმებოდი და მოუწოდებდი ყველას, რომ გარკვეული შეთანხმები მოხდარიყო. კომპრომისი, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი პოლიტიკაში და მე ძალიან მიხარია, რომ პოლიტიკურ პარტიაში
პარტიებს შორის მოხდა შეთანხმება და ყველა მხრიდან იყო კომპრომისი. მინდა კითხოთ შაბათის ფორმულაში გასულ სიუჟეტზე საუბარი იყო იმაზე, რომ თქვენ დუბაიში არა სამკურნალოდ, არამედ დასასვენებლად იყავით. თუ გამოთმოვრებოდით ამ სიუჟეტს? სამკურნალოდ არ წופილა, მე ვიყავ გავესინჯე და პარალელურად რამოდენიმე დღე თავს მივეცი უფლება დამესვენა კიდე, თუმცა თვის ბოლოს კიდევ ვაპირებ წასვლას. პარტიულ საქმიანობაში ანუ შეიძლება ხართ უკვე. თქვენი დაბრუნება ნიშნავს იმას, რომ პარტიულ საქმიანობას დაუბრუნდით. პარტიულ საქმიანობა არადროს შემიწყვეტილა, ასე რომ სააკაშოზე რა გიხათ, ის ამბობს, რომ ანუ ამ რეფერენდუმზე თვითმმართველობის არჩევნები და ჩამოვიდეთ საქართველოში და ასე რომ მოუწოდებს ნაციონალურ მოძრაობას, რომ ხელი მოაწერონ ამ დოკუმენტს. ჩვენ გვესალმებით მის ჩამოსვლას, თუ ის გარისკავს, მოახერხებს, ჩამოვა, თუმცა ამაში ნამდვილად არ ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ არაერთი განცხადებები მოგვისმენია ამასთან დაკავშირებით და უკვე იუმორის გზნობა დაკრავს ხოლმე ამ განცხადებებს ჩამოსვლასთან დაკავშირებით მის სიმხრით. აი, სოფელ ლისზეც მინდა კითხოთ, იქ მოსახლეობა არაერთხელ დაუმართავთ მათ აქცია და დღემდე მოითხოვენ, რომ მათი მიწები საკუთრებაში გადაეცეთ. და ამბობენ შერჩევით სამართალზე ამახვილებენ ყურადღებას, რომ მაგალითად მაღალჩინოსნებს იქ აქვთ სახლების აშენების უფლება და კანონიერ მფლობელობაში მიწები გადაეცემათ, ხოლო მათ არ აქვთ. ამ სეკრეტარის წინაშე უბნებით ამბობენ. ეს არის ტყუილი სიცრუე, ამ ადამიანებმა ძალიან კარგად იციან ეს კონკრეტული მიწის ტერიტორიები, წლების წინ შეზღუდული იყო იქ რაიმე სახის მშენებლობა, განვითარება, თუმცა არსებობს მიწის ფართები, სადაც შესაძლებელია პროექტების განხორციელება, მაგრამ არსებობს ისეთი არეალები, რომელიც საფრთხეს უქმნის ლისის ტბას, შევსების თვალსაზრისით. შესაბამისად, ჩვენ როგორც პასუხისმგებლები ვართ ქალაქში მიმდინარე სხვადასხვა პროცესებზე, ვართ პასუხისმგებლიანი თავრობა. ამიტომ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ დროებით იქ არ განხორციელდეს არანაირი მშენებლობა, სანამ არ განხორციელდება კვლევები და კვლევების საფუძველზე უკვე გვექნება იმის საშუალება და იმის შესაძლებლობა, რომ ადამიანებს მივცეთ განვითარების შესაძლებლობა. მაგრამ ასევე არის მეორე მხარე, რომ არ გვინდა დავაზიანოთ ლისის ტბა, არის სხვადასხვა არხები, რითაც ივსება ეს კონკრეტული ტბა და არ გვინდა, რომ მოხდეს ამ მშენებლობებით მისი ჩაკეტვა, რაც სერიოზულ პრობლემას გამოიწვევს. საკუთრებაში ეს მათ საკუთრებაში ეგმიწევთ. სხვა მიწებზე საუბრობ, არა, სადაც უშუალოდ სახლები აქვთ აშენებული, ანუ მინდვრებზე, სადაც ისინი მაგალითად საკუთრება, უბრალოდ სამშენებლო უფლება არ აქვთ.